ძალიან აქტიურად ვაპირებთ მუშაობას მაჟორიტარ დეპუტატებთან და მათ ბიუროებთან. და ერთ-ერთი ჩვენ პროგრამის ბენეფიციარი არის ბატონი მერავი და მე როგორც ვიცი ბატონი მერავის ერთ-ერთი პრიორიტეტი არის სწორედ ის რომ მოქალაქეთა ჩართულობა იყოს უზრუნველყოფილი გადაწყვეტილების მიღების პროცესში. მე მინდა მადლობა უთხრა ელიტას, მადლობა უთხრა ორგანიზატორებს, ევანგელი კომისიების, LDI-ს, რომელიც არის ჩვენი პარტნიორი. ევანგელი შეხვედრა განხორციელდა NDI-ის საპარლამენტო პროგრამის ფარგლებში. NDI პარლამენტთან მუშაობს მრავალი მიმართულებით, თუმცა ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება არის მაჟორიტარი დეპუტატების და ბიუროების გაძლიერება. შესაბამისად, დღევანდელი გამხსნელი შეხვედრაც მიმდინარეობს ამ ფორმატის ფარგლებში. NDI-ის პროგრამის მიზანი არის, რომ მოხდეს მაჟორიტარი დეპუტატების და ბიუროების უნარჩვევების გაძლიერება და მოქალაქეთა ჩართულობის უზრუნველყოფა საკანონმდებლო გადაწყვეტილების მიღების პროცესში. შესაბამისად, მომავალშიც ვაპირებთ ამ მიმართულებით არაერთი აქტივობის განხორციელებას ბატონ მერაბ ქვარაიასთან, მის ბიუროსთან და სხვა მაჟორიტარ დეპუტატებთან საქართველოს მასშტაბით. მუშაობის გააქტიურება და ამ საკანონმდებლო ცვლილებები მომზადდება სწორედ ამ მიმართულებით. დღეს ოფიციალურად მოხდა მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს გახსნა. შესაბამისად, ბიურო იმუშავებს ყოველდღიურ რეჟიმში, დილის 10 საათიდან 6 საათამდე. მოქალაქეებს შეეძლებათ მიმართონ ბიუროს წინადადებებით, საჭიროებებით, რომელიც მათ გააჩნიათ. პერიოდულად დაიგეგმება შეხვედრა მაჟორიტარ დეპუტატთან, ეს დღეები იქნება ცნობილი. ჩვენ ვიქნებით ჭიდრო კომუნიკაციის რეჟიმში ჩვენს მოქალაქეებთან, რათა მაქსიმალურად მოხდეს იმ შესაძლებლობების გამოყენება ჩვენი საზოგადოების საკეთილდღეოდ, რომელიც მაჟორიტარ დეპუტატს და პარლამენტის წევრს გააჩნია. Sagazar mı günün gayreti?